Samtos at Hilamura Kurorti Goderzi official road at Tech Embers Gaixneba. Oritas Texmetic, treatment is seasons, Kurorti Gana Hlebuli infrastructure at Teba. Goderzi's director is Kans Hadabit, Mimdinari seasons, Samto Touristoli Objecti, Atas Semedi Touristis Miraba Shedslips. Tamatabit Mimdinari of Soris Artashers of Brandisastum Rusmishan Globats. Gemma Bolquadzist Kmit, Goderzi Sezoni Mumavalit, Lesquian Gazep Hulam de Kakrzel Deba. Samtos at Hilamura Kurorti, Maram Tiena Jarashi Gasuls Elskaixna, at Gazemots Popular, Vakilometriani Sat Hilamura Drasa. Სათხილამურო კომპლექსის მშენებლობისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 22.918.800 ლარი დაიხარჯა. Трасса мне понравилась, мне очень понравилось, что здесь კურორტის საფინანსო მზად სტუმრების მისაღება იქნება საფრთხების ობიექტები, გასაქირავებელი პუნქტები, სხვადასხვა აღჭურვილობების სამთოს ათხილამურას სპორტის აღჭურვილობების გასაქირავების პუნქტები და მსგავსი ობიექტები. Ანუ ერთი სიტყვით, მიმდინარე წლის ზამთრის სეზონს პროგრესი უყოფილი საკონფლიქტო შეხვდება. Სათხილამურო ტრასა სრულყოფნაში იქნება გახსნილი დღისთვის და მთელი სეზონის განმავლობაში თავისთავად შეულებრივად ყოველდღიურ რეჟიმში იმუშავებს საბაგირო გზები, შესაბამისი ანუ ამიბი თუ იქნება, სასრიალო ამიბი იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა. Და სხვა კურორტის ინფრასტრუქტურა, საკურორტო ინფრასტრუქტურა რაც არის, აბსოლუტურად ყოველდღიურ რეჟიმში სრულყოფნაში იქნება სტუმრების მისაღებად.